გალბატონმა ნანამ საერთოდ ამინისტიაზე ისაუბრა, რომ ამინისტიით გამოსულებს საერთოდ დანაშაული არ ჩაუდენიათ გარდა 5%. ხო, დავასრულებს. გარდა 5%-ისაო, 5-7%-ისაო, მაგრამ დიახ, სტატისტიკამ მოიყვანა, მაგრამ მე მოვიყვან გვარებს, მუკბანიანი, ვაზაგაშვილი, ხარძიანი, მარგიშვილი, კორტავა, ძველაია, რაფალიანცი, გელაშვილი და ამავდროულად და ამავდროულად ის ადამიანები, რომლებიც ხელისუფლების, მოქმედი ხელისუფლების პირობებში და ამინისტიის შემდეგ უკვე ჩვენს გვერდით აღარ არიან. Micede, rașuașie, rafalianții, rafalianții, anamnistia rașuașie, anharziani, vazagașuri, rașuașie, Danașaulis, gabucheba cu arteba, statistici, aministri, huti da, șuidi procenti, da, gan, mart, adamian, ma, aba, vaza, gașulio, isaura, cu harzianio, rapalianțio, sora, Casagebe, cargit. Adamiani, pasul Saragheb, stau în situație, izahis rom. Aministrii ședegat, adamiani, ședegat, rom. Gardaițola, rapalianți, gardaițola, vazagașul, harzian, eu dau, am rauci, am rauci. Vin, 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 vin,
კონკრეტულად გეუბნებით, ეს ადამიანი. არა, მეგობარს არ გეუბნებით კონკრეტულად, ვიხარი თქო? რაღაც მეგის კარდავას თანამოაზრე ხარ. საიდან მომედი თანამოაზრე რა? მეგის კარდავამ რა დააშავა? გითხარით აბა? არა, ამი გავარდა. პატრიკი ვისაუბრე. შეგიძლიათ გავამკვირდეთ? არა, მართლა ტაშის დასაკრავად ის მეგის კარდავას დააშავლეს ორი გადაცემა უნდა მიუძღოს ძალკე. მეგის მომედი ბატონი არ არის მომედი ეს ასა. სამართლო გადაცემა. მენი სახი არის კარდავა. მენი სახი არის ბედუკაძე და ირმაინაშვილი. ქალბატონანა თუ ესე გინდა. მენი სახე როგორ არის? იმიტომ რომ წეგან იცავდით და არ მიმაჩნიაო ბედუკაძეო რომ რამე დანა არა, ბედუკაძეზე გეუბნებით კონკრეტულად, თუ არ მიმაჩნია, რომ რამე დანაშაულს ჩადიოდა. ბიჭი და ივანიშვილის სახეა. მეგის კარდავა ჩადიოდა, ისე უპირატესო დადანაშაულებდა. მოგეურებს რეფორმირების, რეფორმების რა რა ქვიათ ამაც ორგანიზაციის ცენტრის, რეფორმირების ცენტრის თავარი სახე შეიძლება მეგის კარდავა წარმოიქმნა და რეფორმებს აპირებენ მეგის კარდავას კონკრეტულად ადამიანს ეხა ბატონო გელა თქვენა ცოტა გასაკვირია უფლებადამცველი ბრძანდებით და ესე უაპელაციოდ მეგის კარდავა რა დააშავა ფაქტიდან რა თქვენ მეგის კარდავას არა სახავიდეთ ეხა არ უნდა ბატონო ადამიანს არა როგორ არ ამბობს ეხა მე თქვი დამაშავე კარგი და შენი სახეა ბადასარევია შენ დაარიაო ბატონო მარა წეღა რაღაც თქვი რომ მეგის კარდავა თუ დამნაშავე არ არისო და მაშინ ფაქტიდან მიდეთ რაშია დამნაშავე არ არის ძალიან კარგი შეხედულება. დიდი მადლობა. დიდი მადლობა.